სახელი გვარი. ლუკა სიჭინავა. მათე ყიფშიძე. ანდრია ჩხარტიშვილი. ვახო ჭულუხაძე. ვარვარე სიხარულიძე. ელენე ქობალია. ასაკი? 13 წლის. 9 წლის. 12 წლის. 13 წლის. 11 წლის. 9 წლის. რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 2 წელნახევარი. რამდენი დღე ვარჯიშობ კვირაში? 7. დილის ვარჯიში თუ საღამოს? საღამოს. დაცვა თუ შეტევა? შეტევა. რომელი უცხოელი მაგიდის ჩოგბურთელი მოგწონს? მალუნგი. ქართველი მაგიდის ჩოგბურთელი გოგო ბიჭი? ტასო ჩხარტიშვილი და გიორგი ჯინჭარაძე. და ბოლოს რა არის შენი მიზანი მაგიდის ჩოგბურთში? გავხდე საქართველოს ჩემპიონი და ასევე ევროპის. და რა სიტყვა გესმის ყველაზე ხშირად მწვრთნელისგან? ძალა და ფეხები. <laughs> რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 1 წელი. რამდენი დღე ვარჯიშობ კვირაში? ხშირად დილასაც და საღამოსაც. დილის ვარჯიში თუ საღამოს? საღამოს. რა მოგწონს მაგიდის ჩოგბურთში? მოძრაობები და ფიზიკური აქტივობები. დაცვა თუ შეტევა? შეტევა. რომელი უცხოელი მაგიდის ჩოგბურთელი მოგწონს? მე მომწონს ფან ზენდონგი. ქართველი მაგიდის ჩოგბურთელი რომელი მოგწონს, გოგო და ბიჭი? გოგო ანასტასია ჩხარტიშვილი და ბიჭი ლევან პავლიაშვილი. და ბოლოს რა არის შენი მიზანი მაგიდის ჩოგბურთში? ჩემი მიზანია მინიმუმ ევროპის ჩემპიონი რო გავხდე, მაქსიმუმ მსოფლიო. ვაუ, წარმატებები! რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 3 წელი. რამდენი დღე ვარჯიშობ კვირაში? 7-6 დღე. დილის ვარჯიში თუ საღამოს? საღამოს. რა მოგწონს მაგიდის ჩოგბურთში? ვარჯიში. რა სიტყვა გესმის ხშირად მწვრთნელისგან? მარცხნიდან ნუ შედიხარ. დაცვა თუ შეტევა? შეტევა. რომელი უცხოელი მაგიდის ჩოგბურთელი მოგწონს? ფან ჟენდონგი. ქართველი მაგიდის ჩოგბურთელი გოგო ბიჭი? ანასტასია ჩხარტიშვილი და ლევან პავლიაშვილი. და ბოლოს რა არის შენი მიზანი მაგიდის ჩოგბურთში? გავხდე საქართველოს ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი. რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 1 წელი. რამდენი დღე ვარჯიშობ კვირაში? 4. დილის ვარჯიში თუ საღამოს? საღამოს. რა მოგწონს მაგიდის ჩოგბურთში? შეტევაზე თამაში. რა სიტყვა გესმის ხშირად მწვრთნელისგან? იმოძრავე <laughs> და ბოლომდე ითამაშე. დაცვა თუ შეტევა? შეტევა. რომელი უცხოელი მაგიდის ჩოგბურთელი მოგწონს ყველაზე მეტად? მალონგი. ქართველი მაგიდის ჩოგბურთელი გოგო ბიჭი? ანასტასია ჩხარტიშვილი და ლაშა ლომია. და რა არის შენი მიზანი მაგიდის ჩოგბურთში? საქართველოს ჩემპიონი მინდა რომ გავხდე. წარმატებებს გისურვებ. <laughs> რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 2 წელი. რამდენი დღე ვარჯიშობ კვირაში? ყოველი დღე ვარჯიშობ. დილის ვარჯიში თუ საღამოს? საღამოს. რა მოგწონს მაგიდის ჩოგბურთში? მაგიდის ჩოგბურთში ის მომწონს, რომ ყველაზე ერთ-ერთი გამორჩეული სპორტია. რა სიტყვა გესმის ხშირად მწვრთნელისგან? ხასიათი. რომ ხასიათი გამოვასწორო. დაცვა თუ შეტევა? შეტევა. რომელი უცხოელი მაგიდის ჩოგბურთელი მოგწონს? ფან ზენდონგი. ქართველი მაგიდის ჩოგბურთელი გოგო ბიჭი. ანასტასია ჩხარტიშვილი და ცოტნე ქობალია. და რა არის შენი მიზანი მაგიდის ჩოგბურთში? ჩემი მიზანი არის, რომ მსოფლიო ჩემპიონი გავხდე და ვასახელო საქართველო. ვა, წარმატებებს გისურვებ. მადლობა. რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 1 წელი. რამდენი დღე ვარჯიშობ კვირაში? 7. დილის ვარჯიში თუ საღამოს? საღამოს. რა მოგწონს მაგიდის ჩოგბურთში? მაგიდის ჩოგბურთში მომწონს, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სპორტი. რა სიტყვა გესმის ხშირად მწვრთნელისგან? ის რომ ვიყოთ, ანუ არ დავიზარდოთ ვარჯიში. დაცვა თუ შეტევა? შეტევა. რომელი უცხოელი მაგიდის ჩოგბურთელი მოგწონს? ფან ზენდონგი. ქართველი მაგიდის ჩოგბურთელი გოგო ბიჭი. გოგო ანასტასია ჩხარტიშვილი, ბიჭი ცოტნე ქობალია. და რა არის შენი მიზანი მაგიდის ჩოგბურთში? რომ გავხდე ევროპის ჩემპიონი. და ბოლოს კითხვა მწვრთნელთან. კმაყოფილი ხართ თქვენი ბავშვებით? რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ კმაყოფილი რო არ იყო, მაშინ მე გამიჭირდებოდა, ვერ ვიმუშავებდი. და რას ურჩევდით თქვენ ბავშვებს? ჩემ ბავშვს და ზოგადად ყველა ბავშვს ვურჩევდი, რომ აქტიურად აყენებდნენ სპორტის სახეობები და განსაკუთრებით მაგიდის ჩოგბურთი, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი სპორტის სახეობაა და ძალიან კარგია ჯანმრთელობისთვის. ძალიან დიდი მადლობა. <laughs>